განაგრძობთ გამოშვებას სავარჟიშტროს დაღუპული ალექსანდრე გვარამია ზუგდიდ ჩიტღეს გადაასვენეს გარდაცვლილს უკვე ჩაუტარდა ექსპერტიზა ზუგდიდიდან ჩვენი კორესპონდენტი პაატა ლაგვილავა ისაუბრებს ახლა პირდაპირ ეთერში ბოლო ინფორმაციით პაატა მოგესალმებით და გისმენთ დიახ ალექსანდრე გვარამიას ცხედარი ზუგდიდში დღეს დილით ჩამოასვენეს მას წუხელ ჩაუტარდა ექსპერტიზა და ექსპერტიზის პირველადი მონაცემებით ალექსანდრე გვარამიას გარდაცვალება თავის ქალაზე მიყენებულმა ტრამვებმა გამოიწვია. ჩვენ დღეს დილით ვიმყოფებოდით გვარამიების ოჯახში და გავესაუბრეთ მის ნათესავს, შესაძლებლობა გვაქვს ახლა მოვისმინოთ მისი კომენტარი. წამოვიდა ექსკორტი, მაგრამ ვერ გეტყვით ზუსტად დაზუსტებით მე პირადად რომელი ექსკორტი არის წამოსული. აბგონზე გადმოვიდა რომელიღაც, თუ ის არ ვიცი ზუსტად, მაგრამ მოხდა ავარია ძალიან ძიმე მდგომარეობაში. ჩემი ალეკო, ჩემი მამიდაშვილი ადგილზე გარდაიცვალა. ზიანი მიაყენა მის უკან მდგომარეობაში მის მეუღლეს, ძალიან ძიმე ტრავმა აქვს მარიამს, მის გოგოს ხელფეხი აქვს მოტეხილი, ოპერაციას უკეთებენ ამჟამად. ჩემი მარიამის მეუღლე, ის არის გორის ჰოსპიტალში. ალექსანდრე, ალექსანდრე გვარამია ოჯახში ზუგდიდში ბრუნდებოდა, მისი მეუღლე ჯინა კარტოზია იტალიაში მუშაობდა, სწორედ გუშინ ჩამოვიდა კარტოზია თბილისში და ოჯახი ერთად ბრუნდებოდნენ ზუგდიდში, როდესაც ეს კატასტროფა რუისში მოხდა. დიდი მადლობა, პაატა ლაგვილავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში ზუგდიდიდან.